მოგესალმებით, დღეს მე გასწავლით უგემრიელის სასახემსებლის მომზადებას კარტოფილით. მოსამზადებლად დაგვჭირდება დაახლოებით 700 გრამი კარტოფილი, რომელსაც შემდეგ მოვხარშავთ, ცოტაოდენი ფქვილი, სულგუნი, 3 ცალი კვერცხი და მარილი გემოვნებით. ზეთი კი შესაძლოა. პროპორციებს ვიდეოს განმავლობაში გეტყვით. პირველ რიგში გასხურაზე ვდგავთ კარტოფილს მოხსახარშად. მოიხარშა კარტოფილი, გავაკეთე პიურე, ეხლა ცოტა უნდა შეგრილდეს, რომ შემდეგ შავორია კვერცხი და ფქვილი. გაჩნდა ჩვენი პიურე, ეხლა კი ერთ ცალ კვერცხს ჩავაგდებთ შიგნით და ავუწყობთ. კარგად უნდა გავხსნათ. ეხლა კი 3 სადილის კოლზე ფქვილი შევაზროთ ამ მასას. ჯერ ერთი ჩავყაროთ და კარგად მოვუყრიოთ, მერე მეორე და მერე მესამე. ეხლა დავამატოთ 3 სუფრის კოვზი ზეთ. როდესაც პიურე გავკეთდა, მარილი მაშინ დავამატე გემოვნებით. 1 2 და ესეც 3. ეხლა კი ავუყრიო. ფქვილის დამატება შეიძლება მოგიწიოთ. ესეთი სქელი მასა უნდა გამოვივიდეთ, ცოტათი ცომს უნდა გავდეს. თქვენ თვითონ მიხვდებით, თუ როგორი მასა უნდა იყოს. ეხლა მეორე ეტაპი. ეხლა ვუმზადებთ მასას, რაშიც შემდეგ უნდა ამოვალოთ ჩვენი კარტოფილიანი ცომი. ეხავთ კვერცხს. და ვთქვით. ჩავყარეთ ცოტაოდენ მარილს. კარგად გავთხოვავთ და დავასხავთ წყალს, ნახევარ ყავის ჭიქს. უნდა გავთქვათ, რომ თათები გავუკეთდეს. ეხლა ჩავაყაროთ რამოდენიმე კოვზი ფქვილი. 3-4. თუ საჭირო გახდება, დავამატოთ კიდევაც. კარგად დავთქვათ. ჩავასხავთ ცოტაოდენი ზეთი, დაახლოებით 1 სადილის კოვს. მასა, რაშიც უნდა ამოვარო ჩვენი კარტოფილის ბურთულები, სად არის? დავიწყოთ მესამე ეტაპი და შევწოთ კარტოფილის ბურთულები სულგუნით. დავისხოთ ცოტაოდენი ზეთი, რომ არ მიგვეკრას ცომი. ეხლა ამოვიდეთ პატარა ბურთულებად.
შეგნით ჩავდოთ სულგუნი. გადავხუროთ ისე. და ამოვაკლოთ ჩვენს მასაში. ეხლა ეს ვქნათ და დავდოთ თეფშზე. ასე გავაკეთოთ ბოლომდე და შემდეგ შევწყვეტ ზეთიან ტაფაზე. მაგარისნია მალე დავაგებუნე. იცმა ეს უგემრიელოსობა. არ ვიცი რა დავაწყოთ. ვითომ ხვეზელი რადგან მქვილი აქვს. არ ვიცი რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ ის კი ვიცი რა ძალიან გემრიელია. ეხლა კი თქვენთან ერთად გავსწრებ. შეხედეთ. მოზე იწელება. აი ეს გაზინდება ზურგურია. ძალიან გამრიალია. კარტოფილი და ყველი ერთმანეთს ძალიან უხდება საოცრება. აუცილებლად ცადეთ თქვენს დამიჯერეთ არინანებთ. შეხედეთ ეს რა სილამაზეა ჯერ და რა გემრიელია. გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და ლაიქოთ და გააზიარეთ ეს ვიდეო. ნახვამდის მე კიდევ ბევრ საინტერესო ვიდეოს ვიყიდებ.